პირდაპირ ეთერში ბრუნდება სტუდია ნომერი 8. ჩვენ ვიღებთ უახლეს ამბებს საქართველოს პარლამენტიდან, სადაც იურიდიული კომიტეტის სხდომა განახლდა. სხვათაშორის ამ წუთებში ალეკო ელისაშვილმა მამუკამ დინარაძეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ხოლო ელისაშვილმა რამდენიმე წუთის შემდეგ განაცხადა, რომ მუშტი მოხვდა დინარაძეს იმ რუსულ სიფათში, ის გაუბედე, რაც ვერავინ გაბედა ოპოზიციიდან, ახლა ქუჩაში გამოსვლის დროა, ესენი უნდა გავყაროთო. კადრებიც ვრცელდება, სადაც ნოა ესე ალეკო ელისაშვილი მიიჭრა იურიდიული კომიტეტის სხდომაზე მომხმარებელთან და ცხვირპირში უთავაზა მუშტი. Ну, საპარლამენტო ცხოვრებისთვის ჩემთვის ეს მიუღებელია. რა თქმა უნდა, მიუღებელი ეს არის იაფფასიანი პოლიტიკური პიარი და ეხა მე თუნდაც მერვე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი ვიყავი და აი მინდა სრული პასუხისგებლობით გითხრათ, აი ეს საქციელი პირიქით აი მათ საქმეს აფუჭებს. ანუ ეს განხილვა გადადის სხვა ფორმატში. და ამიტომ ანუ ბურთი დააჭერინეს ხელში რა ოპონენტებს. აი ხელისუფლებას ამითი ელისაშვილი დაეხმარა ხელისუფლებას. როგორც მოძალადე ჯგუფად წარმოაჩინა ამ შემთხვევაში ოპოზიცია. ეს კანონი გავარ ლიწინით ისე, რომ კაცი შვილი ხმას ვეღარ ამოიღებს, რომ აი ისა რა ქვია, რატომ დასავლელი ვერცერთი დასავლელი ვეღარ დაუჭერს ხარს ოპოზიციას ამ ნაწილში. აი ამ შტერული საქციელის გამო. ხო, აი ნამდვილად ცუდი სანახავია ეს კადრი. არ ვიცი გამოჩნდება თუ არა აქ, მაგრამ ჩანს, რომ ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებს. იმისი არ იყოს, რომ სასაცილოდ აიგდეს ელისაშვილი, ეს დღეებია, 5 დღით ვიყავიო და წასულიო უკრაინაში საბრძოლველათო და ერთი დარდი ისამაკო, რომ რატო მეტი ვერ მოუკალიო რა რუსიო რა. არგი რა შე ეს იაფფასიანი პიარებით ნაცხოვრებო შენ, აი რა არის ეხლა ეს რა. აი ხა ვიღაცა რო დახვდეს მაგით მხარდაჭერ და დაუჭეჭოს ცხვირი და იმას დაიჭერენ და ამას აბა ეს აბა ყოველგვარი ფიზიკური ძალადობა მიუღებელია. რა თქმა უნდა, ბატონო კაცო, პოლიტიკურათაც ყველაფერს თავი გავანებო, ჩიხში შეიყვანა ეხა ეს პროცესი. აი ოპოზიციას ძალიან ცუდი საქმე გაუკეთა. აი ხა წესით ოპოზიცია უნდა დაიჭიროს და გაასიოს ცემი, თუმცა ელისაშვილი პარლამენტის გარეთ მიმდინარე აქციაზე გავიდა, სადაც ტაშით შეეგებნენ იმ აქციას. მოეგენი ხო ეს არიციან რო რა ცუდი შედეგი მოყვება ამ ყველაფერს. მე და თქვენ ვიცით. იმ ხალხმა ჯერ არის და ემოციოთ ო და რაღაცა და აი ნახეთ. თუმცა არც ერთ ჯგუფს საზოგადოებისა ძალადობა არ მოსწონს. შესაძლოა აი გეთანხმებით სრულებით, რომ რამდენიმე წუთით იყოს რაღაც მოხიბლული ადამიანი ამით, მაგრამ როდესაც კარგად გაიაზრებს ძალადობა არავის არ მოსწონს ამ ქვეყანაში. ამ საქციელის შემდეგ არც ერთი უცხოელი პარტნიორი ხარს აღარ დაუჭერს აი ამ კანონის მიღებას. ვინ არის ალეკო ელისაშვილი დეპუტატი, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეიყვანა პარლამენტში, რომელსაც გაამარჯვებინა, რეალური კანდიდატი არ დაუყენა, თავიდან საერთოდ არ უყენებდა ოპონენტებს არჩევნებში, ჯერ საკრებულოში შეუშვა, შემდეგ წამოიყვანა პარლამენტში, ამ პარტიის წევრი დანიშნა სახალხო დამცველად ელისაშვილის პარტიის წევრი ხელისუფლებამ. იგივე მოხდა მაგალითად პრეზიდენტების შემთხვევაშიც. ხელისუფლებისთვის არც ერთი მის მიერ შემოთავაზებული კანდიდატურა პრეზიდენტობისა და უკვე არჩეული მიუღებელი აღმოჩნდა. მეტი ძალიან დიდი დაპირისპირება ჰქონდათ და აქვთ დღემდე ზურაბიშვილთან და ზურაბიშვილამდე მივალ ახლავე პრემიერ-მინისტრები გავიხსენოთ, რომლებსაც ზოგს მოღალატეს ეძახდნენ, ზოგს ანტიქართველს და ზოგს რუსეთის აგენტს, თავის მიერ დანიშნული პრემიერ-მინისტრები, დეპუტატები და ასე შემდეგ, რომელსაც დაუპირისპირდა ხელისუფლება შემდეგ. მინდა გავიხსენო ერთი მომენტი, არჩევნებში მეც ვიღებდი მონაწილეობას და ამიტომ მინდა ყურადღება მივაქციე რა. ეხა როგორც ამორჩებელი ყოფილიყავი, ეხა ისეთ ყურადღებას ვერ მივაქციე, უბრალოდ მე თვითონაც კანდიდატი ვიყავი იმ არჩევნებში და ამიტომ მივაქციე ყურადღებას. ანუ გამოდიოდა და იძახდა, რომ მე ღარიბი ვარ და მეო აი ეს რაც ამაქსო, ხო, რასაც ვაკეთებ საარჩევნო კამპანიასო, მიფინანსებენო, პენსიონერები მირიცხავენო ფულსო. და ბატონო ილია, იმდენი პლაკატი ქონდა გამოკრული,
და ისეთი ძვირადღირებული პლაკატები, დოლარი თუ ლარი ღირდა მხოლოდ ერთი ბანერი და ქონდა მთელი თბილისი იყო გადაჭრილებული მისი პლაკატებით. რა პენსიონერების ჩარიცხული ფულით ვის ატყვილებ და გაუტარეს რა, არავინ არ მიაქცია დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ეხა დიდ იმას არ წარმოადგენდა პოლიტიკურ ფიგურას, რომ ძალიან გაემახულებინა ყველა და გაატარა ყველამ და ისა რა. ამ დროს აი ხედავ რე რას მაიმუნობს ეს მაიმუნი ისა. სუფთა მაიმუნი რა. ზურაბიშვილს მინდა დაუბრუნდეთ რაღაც ამ ქვეყანაში გახდა მოდა ძალადობა და შერჩევითი მიდგომები ამ ძალადობის მიმართ. მაგალითად, პრეზიდენტმა, რომელიც ქართულმა ოცნებამ ძალით აგვარჩევინა და გვემუქრებოდნენ, თუ ამ ქალს არ გახდით პრეზიდენტად, ან წავალთ პოლიტიკიდან, ან საერთოდ მიგატოვებთან, ნუ ასეთი მუქარები, რა თქმა უნდა, შესრულებადი არისო. მაგრამ ზურაბიშვილმა რამდენიმე დღის წინ შეიწყალა მოლოტოვის კოქტეილის მსროლელი პოლიციელის მიმართ, ლაზარე გრიგორიადისი. როგორ აფასებთ ამას და სანამ შეფასებას გააკეთებდეთ, მაყურებელი თუ რადიომსმენელი იცდის ხაზზე. გამარჯობა, ობიექტივი გისმენთ. შეიძლება? შეიძლება, გისმენთ. გერმანიში, ბატონო ილია, მოგესალმებით ობიექტივს. მოგესალმებით. და გილოცავს გაახსენეს თუ თქვენს ძილს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გამარჯობას. ბაზა. გამოგესალმებით. ეს ამას რა ხდება დღეს ცენტრალურ ხელისუფლებასთან? არის მიუხედავად ჩემი პატივისცემისა საქართველოს თავრობისა და ხელმძღვანელობის მიმართ, მაინც თავრობის ბრალი და ხელისუფლების ბრალი. იმიტომ რომ აპარდიეს საერთოდ ბიუჯეტიდან დაფინანსება არ უნდა ქონდეს. ხალხი გადასახადს და ესენი კიდე ფულსაძლევ და წერენ ამულოხობას და აგრავე ქუჩებში და დგამენ კარვეს. რაა ეგი? ხალხის ბუნით მუშაობა იქ სტუდენტები რო გამოდის, სტუდენტი რო რექტორის კაბინეტში შევა და იმის კი სტოლზე დაждება სკამზე, ხო ამას რო გაბედავს, ის ყველაფერს გააკეთებს, მაგრამ სამშობლოს გაყიდის და ყველაფერს. სტუდენტმა ისწავლოს, მუშაობა იმუშაოს, მეცნიერმა იღვაწოს და გააკეთოს. დიდი მადლობა. რა ამის ის რა? მაგრამ სამხედრო კანონების უნდა ქვეყანა ოკუპირებულია და უნდა იყოს შეუწყვეტნად სამხედრო კანონები ქვეყანაში. მადლობთ, დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია. სწორი, აი ნახეთ სტუდენტებზე ისაურა ბატონო, აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ იცი რა, ქვეყანა, ჩვენ ხალხი ვიხდით ფულს, ვაგროვებთ ფულს, რომ ქვეყანას გამოადგეს რაღაცა, ხო, თქვენა თავდაცვის მიმართულებით გინდა იმ და ჯო მართლა აი მეხუთე კოლონას ვაჭმევთ რა. ნუ ახლა ესია სამწუხარო დემოკრატიის ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ მეხუთე კოლონა ჩათვალეთ საქართველოს მეხუთე კოლონას ჩვენი ფულით, ვინ ახლა როგორც მე მახსოვს, ნაციონალური მოძრაობის წლიური დაფინანსება 20 მილიონი ლარია სახელმწიფო ბიუჯეტიდან. წლიური დაფინანსება. და გარდა ამისა მილიონი ბიზნესმენი აფინანსებს. და ხო, მაგას რო თაკიდე თავი გავანებო. აი მ გრიგორიადისთან დაკავშირებით, ხოთაშორის აუდიტორიაში, ხო იცით რო კითხულო, პროფესორი ვარ სამართლის და სტუდენტებს კითხე. უბრალოდ მათ ამ დისკუსია ჩამოვარდა და მათ თვითონაც დამისვეს კითხვა. საინტერესოა მათი. ხო, აი რა, რასピო მეუთხარი, ეხლა არ ვიცი მე საერთოდ ჩვენთან ტექნიკური უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტი არის აი ნამდვილად სტერილურია პოლიტიკისაგან. პოლიტიკურ საკითხებს შეიძლება შევეხოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აი მაგალითი რომ მოყავს, ხო, აი მაგალითად ამან ამ ქვეყანაში ამ პარტიამ ესე გააკეთა, იმან იმ ქვეყანაში ისტორიული ფაქტები, ისტორია, ხო, კონკრეტული ფაქტობრივი, იმიტომ რომ სხვა გამორიცხულია, რომ თქვათ რაღაცა პოლიტიკური სიპა, მადლობა ღმერთს, რომ ესე დადგა და ის პერიოდი ჩაბარდა ეპოქას, როდესაც სტუდენტებს იყენებდნენ აქციებისთვის. ეს იყო საშინელება და მადლობა ეს ჩვენთან გამორიცხულია, დაუშვებელია რომ ჩვენმა ფაკულტეტზე და უნივერსიტეტში ესეთი რამე მოხდეს, რომ ვიღაცამ პოლიტიკური პოლიტიკისტვის სტუდენტები გამოიყენონ. და მეუბნების მეუთხარი, აი ამ აუდიტორიაში ვიცი მეთქი, რომ ნაწილი სტუდენტების ბარიკადის ერთ ხარეს იდექით, ნაწილი მეორე მხარეს, იმიტომ რახან სამართლის ფაკულტეტია, ბევრი პოლიციელი და ბევრი ძალოვანი სწავლობს ჩვენთან.
ახალგაზრდები, რომლებიც იწყებენ მუშაობას და რაღაც პოზიციებზე არიან და კარიერულ წისვლა უნდათ და ამიტომ ჩვენთან ჩააბარეს და შესაბამისად ბალეტის სკოლა ხო არა ვარ, სამართლის ფაკულტეტია და შესაბამისად ძალოვნები ძალიან ბევრი სწავლობს. მაგრამ ასევე სწავლობენ ბავშვები, რომლებსაც პოლიტიკური სიმპათიები აქვთ რაღაცის და აი ესეთი ის, ანუ ორი ბარიკადის ორივე მხარეს იდექით მეთქი. აი ხა წარმო როგორ გიყვართ ერთმანეთს, ხო გიყურებთ მეთქი ერთმანეთი, როგორ გიყვართ და ერთმანეთის გარეშე რო არ შეგიძლიათ და როგორი დამოკიდებულება გაქვთ მეთქი. ეხა აბა წარმოიდგინეთ თქვენ მეგობარს, რომ ვიღაცა თქვენ გვერდზე მდგომი აქციის მონაწილე ცეცხლს ესროდეს მეთქი და წამებით სიკვდილია ხო, მოლოტოვის კოქტეილი რომ მოხდეს და წამები იწვი რა ადამიანი და ვერც ჩააქროფ ხო, იდეა ეგ არის მოლოტოვის კოქტეილის, რომ ა ვერ ჩააქროფ, ძნელია ჩაქრობა ცეცხლის და წამებით აბა ხო დაუშვებელია მეთქი, რა თქმა უნდა დაუშვებელიაო, რა თქმა უნდა ყველა ჩემმა სტუდენტმა გააკრიტიკა აქციის მონაწილეობა კი არა, აი ამ ფორმაფით აქციაში მონაწილეობა და რა თქმა უნდა ეს მიუღებელია ძალადობის სახე არ უნდა ჰქონდეს აქციას. მადლობა მათ ამ ასეთი დამოკიდებულებისთვის. ხოლო რაც გააკეთა პრეზიდენტმა, მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციით მას ეკუთვნის ამის გაკეთება, არ მივესალმები რა. არ ნებისმიერი აი ახლა მკვლელიც რო შეიწყალო, ის მკვლელი ერთ კაცს კლავს. და როდესაც ერთ კაცს კი აი ახლა როდესაც პოლიციას ებრძვი პოლიციის ინსტიტუციას ხო? აი ესეთ რომლებიც დავალებას ასრულებენ, ბრძანებას ასრულებენ, ბრძანებას ასრულებენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროსაც, ხო? ჩვენ ხო ის თაობა ვართ, უყურებდით აფხაზეთ ჩემი თვალით უყურებდი პოლიციელები როგორ იბრძოდნენ და რა დღეში იყვნენ და როგორ იცავდნენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ახლა ზარი მივიღოთ, თუ შეიძლება, რადიო მსმენელი თუ ტელემაყურებელი ახაზზე, გამარჯობა, გისმენთ ობიექტივი. გამარჯობათ ბატონო ილია, მიესალმები თქვენ თუმარ ბატონ კახას და ბატონო კახა. მე ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან. ესე იგი ჩვენ ხედავთ იმას, რომ რა საქართველოსი ხდება, მიუხედავად იმისა, რომ 9 პუნქტი გვაქვს შესაძლებელი, აი ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს რაღაცა ისეთი შემოტენოს, რომ იმ 9 პუნქტი არავინ არ ილაპარაკოს და თან გააკეთებს იმას, რომ ევროკავშირის ქვეყნებს, რომელსაც ჯერეს კანონი არ მიუღია და განკითხვაშია, იმათ გადაურჩოს. აი, რა ქვია ამას თუ არა რუსული სასარგებლო იდიოტიზმი გაუთვისნობიერებ მოსახლეობას მიმართებაში. დიდი მადლობა, გავიგეთ, გავიგეთ, უღრმესი მადლობა. ამ თემას აღარ მინდა და მოკლედ თუ არა, მოკლედ პასუხი. ჩვენ თვითონაც ალბათ ბატონი გვის თუ არ გვისმენდა დასაწყისში, ბატონო ჩემო, მე და ბატონი ილიაც აი ვსჯელობდით რომ რაში ჭირდება ხელისუფლებას ამის გაკეთება თქო, ხო? ვერ ამოხსენით რომ ეხა მიუხედავად იმისა რომ ეს კანონი სამართლებრივად არაფერს არ აფუჭებს გარდა იმისა რომ უფრო გამჭვირვალეს ხდის, რაში ჭირდებოდა ხელისუფლებას ამ ხელა პოლიტიკური მეგობრული მეგობრებისგან ხო პარტნიორებისგან. დიახ, შესაძლოა არაფერს არ აფუჭებს, მაგრამ არ ცულის, არაფერს არ ცულის. აი, რატო რატო აკეთებ? ჩვენ თანაც ვერ ამოხსენით ბატონო ჩემო. ბატონო კახა, ძალიან საინტერესო მომენტია ის, რომ ხელისუფლებას მთელი ამ 12 წლის განმავლობაში ახასიათებდა და ახასიათებს რაღაც დაუფასებლობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც ნამდვილად იბრძოლა ამ ქვეყნისთვის და თავის რიგებში იქნება თუ სხვა რიგებში აფასებს და მხარს უჭერს ყოველთვის მათ, ვინც ვისაც ან არაფერი არ გაუკეთებია, ან ცუდის მეტი არაფერი უკეთებია და ამის ბწკინვალე მაგალითია ვთქვათ ყოფილი ხელისუფლება, რომელიც დღემდე დებატებში ჰყავს, დღემდე მის გადარჩენაშია და გარდა ამისა მელისაშვილის ნაირი მსგავსი ელემენტები, რომლებიც მუდმივად დომინირებენ საჯარო პოლიტიკაში, თუმცა ვისაც ეკუთვნის ეს, რომ პარლამენტში იყოს, ვინც დაიმსახურა, ვისაც მხარდაჭერა ჰქონდა, ისინი არ არიან. გარდა ამისა, ჩვენმა მაყურებელმა და რადიომსმენელმა ძალიან ბევრი იბრძოლა ამ ქვეყნისთვის. 99 წლიდან მოყოლებული აქცია არ გამომუტოვებია ბევრ ადამიანს, როდესაც სამშობლოსთვის, თავისი ქვეყნისთვის არ უბრძოლია და არ უმოქმედია. და ამ დროს მათ მიმართაც არ არის დაფასება. უმძიმეს სოციალური ფონი გვაქვს ქვეყანაში. აი რა არის ეს? რა ხდება? სხვათაშორის, ხო, ჩვენთვისაც რთულად გასაგები იყო. ხო, პირველად დაიწყეს ის, რომ აი დასავლელმა პარტნიორებმა გააკეთებინეს
და მიაღებინეს ისეთი კანონები, რომელიც, ნუ, უდიდესობა, უდიდესი უმრავლესობისთვის მიუღებელი იყო. ღიად თქვეს, რომ მაგალითად ნაცმოძრაობის გადარჩენა დასავლეთმა დაგვაბრუნა ეს ერთი დასავლეთმოკოაბიტაციული კანონი, ანტიდისკრიმინაციული მეორე კოაბიტაციაო, გახსოვთ რა, ანუ დასავლეთის დავალებების შემსრულებლად ჩამოყალიბდნენ. მერე ეხლა სხვათაშორის ეხლა და არ ვიცი, აი კონსტიტუციაზე საუბრობდით მე და თქვენ, რომ კონსტიტუციას ჩვილებებს აპირებენ ოჯახის დაცვის კუთხით და LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ინიციატივა იყო, რომელიც იყო, ხო, მაგრამ ხო, ინიციატივა კარგია, მაგრამ ისაც ვერ ახსენით, რომ რატო აუცილებელი კონსტიტუციაში, როცა დართულ, იმიტომ რომ ვიცით, რომ რთულია, აგერ კანონი შეგიძლია, ხო? ისკრა შექმნა და ამიტომ დღესვე მიიღო. დღესვე მიიღო და რატო წელა? Ну ай беори საეჭო ნაბიჯებია. მე რე გამოდის თქვათ ერთ-ერთი ლიდერი და ამბობს, რომ ის არა ქვია, ნაცმოძრაობა საკვანძო პოლიტიკურ თანამდებობებზე აღარ იქნებიანო. რამდენი წელი გავიდა 12 წლის მერე? 12 წელი გავიდა კიდე, ხო? ეხლა მიხვდი ამას, მაგრამ კაი თუ მიხვდი, კიდე კაი. ძალიან კაი თუ მიხვდი. მაშინ იმ კოაბიტაციათი რატო გააწელინე ამდენი ამ პოლიტიკურ ძალებს და მართლა ეროვნული ძალები რატო ჩამო ჩოჩდნენ, ხო? ეხლა ჩვენთვის, ჩვენი პოლიტიკური, ჩვენნაირი მსგავსი პოლიტიკური პარტიებისთვის საყრდენი რა არის? აი როგორ უნდა დაუპირისპირდე მილიარდელ ნაციონალურ მოძრაობას? ჩვენ გვეუბნებიან, რომ არ უნდა არსებობდეს მაგალითად ობიექტივი, ამას ღიად არ ამბობენ, რა თქმა უნდა, მაგრამ უამრავი მინიშნება გვაქვს, რომ მოქმედებენ ობიექტივის წინააღმდეგ, ყველანაირად ცდილობენ დააზიანონ ობიექტივი. და არა მარტო ეს არხი, არამედ სხვა ტრადიციულად მოაზროვნე პარტიებს ეუბნებიან, თქვენ არ გეკნებათ არც სატელევიზიო ტრიბუნა, არ გეკნებათ არც დაფინანსება, არ გეკნებათ არანაირი ხელშეწყობა, მეტიც ხელშეგიშლით ლიბერალებიც ჩვენ ვიქნებით, კონსერვატორებიც ჩვენ ვიქნებით, პატრიოტებიც, მემარცხენეებიც, ყველაფერი ჩვენ ვართ, მაგრამ ურთიერთ გამომრიცხავ მოქმედებებში არიან, იმიტომ ყველაფერს, ყველა იდეოლოგიას ვერ მიიწევს ეს და ვერ შეასრულებს ყველაფერს, გამორიცხულია რა. და ამ ფონზე იქმნება რაღაც ქაოსი. ერთადერთი ჯგუფი, რომელიც არის შავი, ბნელი და ეს ასეც არის, ვიცით, არის ნაცმოძრაობა და მეორე მხარეს დგას ქართული ოცნება, რომელიც გვეუბნება, რომ ეკლესიის მომხრეც ვარ, პატრიოტიც ვარ, მაგრამ საქმით არ ჩანს ეს, გვეუბნება, რომ განათლების სისტემა შევცვლი, მაგრამ არაფერს არ ცვლის, უამრავი პრობლემაა და აგერ სტუდენტები, რამდენად გულწრფელი სტუდენტები, აქციებს მართავენ, სტუდენტურ საცხოვრებლებს ითხოვენ, იმიტომ რომ ვერ სწავლობს ხალხი, ახალგაზრდობას არ შეუძლია დაფაროს ეს გაზრდილი გადასახადებები, უამრავ პრობლემამდე მივდივართ. ხო, აი არ ვიცი, მართლა ბევრი რამე არის შესაძლებელი და იმედია, რომ ჩემი ქვეყანა მეტად ძლიერი იქნება, იმიტომ რომ გამოწვევები ძალიან ძალიან ძლიანად მთელი მსოფლიო შედის ძალიან ცუდ ფაზაში, ხო? ხედავთ რა ხდება უკრაინაში, აღმოსავლეთ ევროპაში რა ხდება, იქ კიდე აი მერწმუნოთ, მეგობრებო, ხო არ მინდა რომ რაღაც შეთქმულების თეორიის მომხრე არა ვარ ხოლმე საერთოდ, მაგრამ აღმოსავლეთ ევროპაში მარტო რუსეთ უკრაინის პრობლემა არ არის რა, შიგნით თვითონ აღმოსავლეთ ევროპას აქვს პრობლემები და ტერიტორიული პრეტენზიები ერთმანეთის მიმართ. და ეხლა რომ დავიწყოთ მე და ბატონმა ილიამ ჩამოთვლა, უამრავ ქვეყანას ჩამოთვლით, ვისაც ერთმანეთის მიმართ აქვს ტერიტორიული პრეტენზიები რა. უამრავი. ცალკე აგერ რა ხდება ახლო აღმოსავლეთში, ნუ არ ვიცი, გუშინ 400-მდე სხვადასხვა სახის დრონები, ბალისტიკური რაკეტები გაუშვეს და კი ისრაელის მიმართულებით და უდიდესი უმრავლესობა კი ჩამოგდებულია, მაგრამ ძალიან ცუდი იყო რა. ბატონო კახა, გეთანხმებით, სრულებით, ჩვენ დრო გვეწურება პრაქტიკულად და შეჯამებისთვის მინდა ბოლო შეკითხვა დაგისვათ. ახლა ამ ეთერს ბევრი ადამიანი უყურებს ძალიან და მათთვის საინტერესოა ვისაუბროთ იმაზე, თუ საზოგადოებას ყველაზე მეტად დღეს რა აწუხებს და რა პრობლემები გვინდა მივაწვდინოთ ხელისუფლებას. ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რა არის დღეს ამ საზოგადოების თავარი პრობლემები? ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ თქვენ რას გამოყოფთით, თუ შეიძლება? მოდით ახლა პირველ რიგში სოციალური პრობლემების ზე უნდა ვისაუბრო. ბოლო მემარცხენე პარტიის, მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ვარ და ყოველთვის მთელი ჩემი ცხოვრება მართლა აი ამ სოციალური თანასწორობისთვის ვიბრძვით და საშუალო ფენა აი ისე არ მოვკვდები,
რომ ქვეყანაში არ შეიქმნა საშუალო ფენა, რომელიც სამწუხაროდ საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე ეს სეგმენტიც, საზოგადოების ეს სეგმენტიც დაინგრა. არის დაგვრჩნენ ღარიბები და ცოტა მდიდრები. აი თითქოს რაღაცა ნიშნები გამოჩნდა სავით. რაღაცა საშუალო ფენის შექმნის და აი ერთ-ერთი ეს, მაგრამ სოციალურ ფენას რო გავანებოთ, აი ხა იმას საუბრობდი, რომ ძალიან ცხელ ფაზაში შედის დედამიწა. აი საქართველოს რა ადგილი ეკავება აი ამ დროს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისეთი მდგომარეობა, რომ შესაძლებელია ამ პროცესებიდან საქართველო ძალიან ძლიერი გამოვიდეს. ძალიან წარმატებული და ძალიან ფეხზე დამდგარი და შეიძლება ტერიტორიულ მთლიანობა აღდგენილიც კი. აი იმდენა თუ სწორე ის წავიდა, სწორე პროცესები წავიდა. სწორე პროცესები ისრაელებით გეთანხმებით. ისრაელი არის საქართველოსზე ორჯერ პატარა სახელმწიფო და უამრავი ტერი ყავს. მათ შორის მეზობლები ყველა მხრიდან ტერი ყავს პრაქტიკულად და არავისი არ ეშინია. ეკონომიკური განვითარება ქვეყანა მუდმივ ომშია, ეს მეთმა გვაშოროს ჩვენ რა თქმა უნდა, თუმცა ორი რეგიონი დროებით დაკარგული გვაქვს და ჩვენც პრინციპში ამ ვითარებაში ვართ, მაგრამ ისრაელი წინ მიდის. და არავისი არ ეშინია. თავის ინტერესებს იცავს ყველგან. ეს მაგალითი უნდა ავიღოთ ჩვენ. აი ზუსტად მაგა, ეხა იმ დღეს საუბრობდით სამეცნიერო ნამუშევარზე და ჩემი ის იყო იდეა იყო, რომ ჯო გასაგებია ევროპა და გასაგებია დასავლეთ, მაგრამ ევროპა არ გავს საქართველოს, ანუ პრობლემატიკის თვალსაზრისით. ისრაელს უფრო გავს მეთქი. და აი როგორ მოდით მეთქი, აი ამ მიმართულებით წავიდეთ მეთქი, რომ აი საკანონმდებლო ბაზა როგორ შექმნა მეთქი, რომ თან დემოკრატიულ იმებსაც იცავს და თან 200 მილიონიანი მუსლიმანური სამყარო აქვს გარშემორტყმული და მაინც იმასაც არეგულირებს ამ დემოკრატიულ ძვრებსაც და ამიტომ იქ სანამ იქ მივალთ და იქაურ მაგალითებს ავიღებთ, ამის მაგალითებსაც გადავხედოთ რა. და ამიტომ ამბობ, რომ აი ყველაზე ჩემი ნატრა რა იქნება, რომ აი ხა არჩევნები მოდის. არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებისათვის და სამომავლო განვითარებისათვის. ამიტომ ძალიან გთხოვთ, მეგობრებო, სწორე არჩევანი გავაკეთოთ. სწორე არჩევანი ისეთი, რომ აი მართლა აი ამ ეპოქიდან აი ამ იმედა გამოვიდეს ქვეყანა, შეიძლება კიდეც შეიძლება საერთოდ დავანგრიოთ ქვეყანა, აი ძალიან ისეთი ფაზაში შევდივარ და შეიძლება მართლა ტერიტორიულ მთლიანობა აღდგენილიც კი გამო. დიდი მადლობა. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, ბევრი თემა დაგვრჩა, მაგრამ მომავალ კვირას იმედია შეძლებთ და მიიღებთ ამ გადაცემაში მონაწილეობას. მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი კახა ზაგანია იყო ჩვენი სტუმარი სტუდია ნომერ 8-ში, ილია ჩაჩიბაია ვარ მე და დაგებრუნდებით 10 წუთში უკვე ინტერაქტივით და მივიღებთ თქვენს სატელეფონო ზარებს ნომერზე 2388 დროებით.